მარჯობა, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ნახეთ, დღეს მინდა და ეს პატარა გაჩვენოთ, იმიტომ რომ ყოველას უფრო დიდი მოგწონთ ხოლმე, მაგრამ ძალიან კარგი არის ეს პატარა, იმიტომ რომ საყვარლად ასრულებს სამუშაოებს, პატარასთვისაც არის განკუთვნილი, დიდებსაც ერევა, მაგრამ აი რატო უნდა გქონდეთ თქვათ მარტო ეს? ესეც შეგიძლიათ გამოიყენოთ და ყველაფერში გამოიყენოთ. განსაკუთრებით მიყვარს, ნახეთ, ვიწრო კვლებში და ვიწრო ადგილებში, სადაც ძალიან მცირე და ესეთი პატარა მონაკვეთები გვაქვს მოსასუფთავებელი. ნახეთ, ვთქვათ აი ეს დავიწყეთ, ხო? ნახეთ, მე არც კი ვიხრები ადგილიდან, წამოიღო აქეთკენ. მოასუფთავა, ნახეთ, აი აქეთ ამ ხრიდანაც იგივენაირად მუშაობს, აქეთ ამ ხრიდანაც იგივენაირად მუშაობს და ჩვენი მონაკვეთი ძალიან მარტივად სუფთავდება. ცხვერი ცხვირითაც წამოვიღეთ აქეთკენ. აი ესე, ნახეთ. აქეთან მოვატრიალეთ. ახლა ვიღაცა ვიპოვეთ სუდი. ნახეთ, ეს საყვარელია და უკვე 5 წუთში მოსუფთავებული გაქვთ ყველაფერი. მიწაც გაქვთ. შეგიძლიათ ასევე გადაასწორო და ეს მულჩა აქვე დაუტოვოთ, ვთქვათ, რასაც მე ვაკეთებ ყოველთვის. ა ბატონო. აი ესეთი საყვარელია ეს პატარა. და ძალიან დასაფასებელია.